მოგესალმებით, შემოერთგულო მაყურებლებ და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Overwatch. დღეს იქნება golden video, მეგობრებო. ანუ golden video ნიშნავს, რომ დღეს დაიდება ორი ვიდეო ერთად. ეს იქნება პირველი და მერე დაიდება მეორე. რაც შეეხება Overwatch. Overwatch-ია იგივე Paladin-ის ნაირი რა. Paladin-ს როცა კაცები ყავს ესეთი, იგივე ნაირია ესეც. მაგრამ აქ უფრო განსხვავებული კაცები არიან ვიდრე პალადინში და მოდი ნახოთ აბა და ვითამაშოთ. მე ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე რომ გადამეღო და მეჩვენებინა თქვენთვის. მოდი ვითამაშოთ quick play და ეგრევე შევედით. თამაშობთ ამერიკაში Hollywood. ახლა ბევრი კაცია საინტერესო და დავიწყოთ და პირველს ავიღებ ამ კაცს. გაგაცნობთ ამ კაცს სანამ დაიწყება თამაში. შეიძლება კიდე ამ კაცს. ახლა ამ კაცის ძალებს გაგაცნობთ. სროლები აქვს. აი ეს ძალა აქვს. სოცხლებს უმატებს სხვა მოთამაშეებს. ამასო დავაწვევით. იმაზე სწრაფად უმატებს სოცხლებს, ვიდრე ჩოლებრიოთ რო ჩავრთავთ. და აქ ეს. ესა დიდი სროლა. და ესე ისვის რა. ბევრს გადატენვა კიდე, გადატენვა შეგიძლია და აი ამასო ჩართავ, სტრაფად მიდიხარ. შეიძლება სტრაფია ეს კაცი და სტრაფად მიდის. ახლა უფრო სტრაფად წავა. და ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი A პუნქტი. რომელიც არის ეს. დაიცავითო A პუნქტი. ჩვენ ეს პუნქტი უნდა დავიცვათ სხვა მოთამაშეებისგან, რომელიც მოწინააღმდეგეები არიან და უკვე შემოგვიდიეს. მე ჩავთავ ახლა ამას, რომ სოცხლები არ მოაკლდეთ ჩემს მოთამაშეებს. აი პირველი მკვლელობაც გავაკეთეთ უკვე. შეგვიძლია რომ მოკლავენ კაცი შევცვალოთ. მაგრამ ახლა ამ ტურში მოდი ამ კაცით ვითამაშოთ და მეორე ტურში სხვა კაცით. და რაც შეეხება მეორე თამაში, მეორე ეპიზოდში უკვე სულ სხვა კაცებს განახებთ. წავიდა ამოკალი. ახლა ეს ბომბებიანი, ამენ ბომბებიანს ნუ მოვერიდოთ და ჩავთავ ამას და სიცოცხლეს აუმატებ ჩემს მოთამაშეებს. რაც შეეხება ის რობოტი რო დარბოდა, აი რომ მოკვდება, იქიდან კიდე კაცი ამოხტება მეორე. და მე მგონი ძალიან კარგად ვიცავთ ჩვენ ადგილს. მოკალით ესეც. იმედი აქ არ შემოვიდნენ ისინი. ო კიდევ გაიგეს მოუკალით ისინი, რომ ანუ ჩვენ ამ ადგილას არ დგავართ და ისინი რომ მოვიდნენ, შეუძლიათ რომ ეს ადგილი აიღონ და მე გადავალ ობიექტ ბეზე. ამიტომ ჩვენ არ გვინდა რომ ობიექტ ბეზე გადავიდეთ და იყოს ისე ეს ადგილი. ესეც მოკალით, კიდე ხო არავინ არ არის ზემოთ, ნახოთ. არა, ჩავთოთ სიცხე მომატოთ. ურმაგი. ეს მოკლეს. მე ამ ადგილს გავაკონტროლებ. აი ესეც აკონტროლებს ზემოთ როა. ან ძალიან მომეწონა ეს თამაში. თავისი ჰეროებით და
ძალებით, განსხოვებული ძალებით ამ კაც კიდე შეუძლია გვერდებზე სიარული ანუ კედელზე უცებრო გაიქცეს, ისე რომ გარბიხარ უცებ კედელზე გადავიდეს. ჩვენ შოს არ წავალთ, რომ ეს ადგილი უნდა დავიცოთ ჩვენ. ისინი იქითკენ არ უშვებენ იმათ, რაც ძალიან კაია. ორი აქ ვართ და ორი იქით. მოკლეს პირველი მოკლა, არა უშავს მეგობრებო. ხა ისევ წავიდეთ. ჩაურთავ სწრაფად, რომ უფრო სწრაფად წავიდეთ. თავარი აქ ბევრი კაცები მოკლათ, თავი ის არის რამდენჯერ მოკლებით ჩვენ, თავი ის არის რამდენჯერ მოკლავთ იმათ. და იქიდან ვიღებს ლეველებს და ფულს. ვახ. ის ბომბა გამოუშვა იმ ჯოკერმა. უი, უკვე ვიღაცა იკავებს ჩვენ აპუნქტს და უნდა მივიდეთ დანიშნულების ადგილამდე დროზე. აუმატოთ ამას სიცოცხლე. რაც ჩამოხდა მე მგონი. ახლა შემიძლია ის ჩავატარო. ო კალით ისა. და რა თქმა უნდა პირველი რაუნდი მოვიგეთ. ეს გავიდა პირველ ადგილას. ლეველები გვემატება. Yes. ოქროები ავიღეთ და ერთი სილვერი ავიღეთ. წავიდეთ მეორე რაუნდზე. მოდი ახლა ვიღოთ ეს კაცი. ამ კაცზე სკინი გამეხსნა ახალი, ხედავ თქვენს, რომელიც ძალიან მომწონს ეს კაციც. და ამასაც გაგაცნობთ. რაც შეეხება ამ კაცს, ამ კაცს შეუძლია ეს სამი წარს ისურის და ეს შეუძლია იმ ყველგან გაარტყას და მეორე არის ეს. აუ, ეს იმაშובה აფეთქებს. რა ვიცი, მეტი არ ამგონია რომ კონდეს. აუ, ეს კაცი ძალიან მომწონს. ჰოლა. რა ვიცი.
რო წავალთ ნახავთ ყველაფერს. გაიხსნას ახლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ატაკა. წეღან ვიყავით დიფენსზე, ვიცავდით ჩვენს ტერიტორიას, ახლა იმათმა უნდა დაიცვა თავის ტერიტორია. გავაფუჭე. ბაუ. წავიდეთ. ვაჰ. ამოკლეს უკვე. ეს შორიდან არის საბრძოლი ეს კაცი, ამიტომ ახლოდან ვერ მოკლავთ. იმდენს. ეს გოგორაც შეეხება სტრაფია ძალიან და ვერ ვიჭერ. ტელეპორტები და ეგეთი რაღაცები შეუძლია მაგობოს. აჰა, მოასწარეთ თავშიც, გავარტეთ. აი ესე. წავიდეთ. ეს დაგჭირდება ჩვენ საყოს ესეთი. აი, ამასაც ტელეპორტი შეუძლია. ვაჰ. ესეც მოვკალით. აუ, დაგვერხა. ეს როგორც კი დაგვიჭერს ეგრევე. გესვრის ეგრევე კლავს. წავიდეთ და ავიღოთ იმათი ტერიტორია, რომ გადავიდეთ ბე ტერიტორიაზე. რომ მე უფრო დიდი პრივილეგია გექნება, რომ მოვიგოთ. შეიძლება ამას ჩავრთავ. დავიღებთ ამ ტერიტორიას, რა ცოტა ხარჯი. ისე ვერ შემოაღწევს ჩვენ ადგილას, ჩვენ დავიპყარით ეს ტერიტორიას. ძალიან კარგად წავედით ჩვენ. იმათ რომ წავაპნიეთ, წავყარეთ ეგრე. მთავარი რაც არის, ის იმალება შუაში რო არ ივსება. ეგ არის მთავარი. მოდი ბრატაკ. აი ეს მეზღება რო დაფრინავს, იმას ვერ ვკლავ ხოლმე ადვილად. აი ნახე, სად გადამაგდეს. მადლობა დახმარებისთვის. კაი ადგილას ვარ. აუ, ამა ფეთქის. აი მან ამაფეთქაზე მოთ რო იყო. წავედით და ბევრი რომ მოგროდება იმ ბოლოს გავაკეთებ და ბევრ წავიყვან. ხა ის მანქანა უნდა მივყვანოთ მაგათ დანიშნულების ადგილამდე და გავიმარჯვებთ. აუ ეს ვინ იყოდო? ეს არ მოკვდა წეღან? ნახე საიდან მოსულა შე. არა უშავს მაინც მოკლავთ მაგათ. კინან წავიყვანენ ვაიპი ზონიდან. დის ის მანქანა, რა თქმა უნდა ისინი გვიშლიან ხელს რომ არ მივიყვანოთ დანიშნულების ადგილამდე. აჰა, ჩასაფერებულები არიან და მესვრიან. საიდან დამინახა მან არ ვიცი. შეიძლება ვერც ვასწრებ მაგათ მოკვლას, იმდენები არიან ერთ ადგილას ჩასაფრებული. ამ გოგოს გავყვეთ. My aim is
რა წამაპნია? თითქმის მივიყვანეთ ის, არა. შორსა ვართ მაინც, აი მყითელი ის ვარი ყითელთან უნდა მივიყვანოთ. ვიღაცად გაას იქ და ის 4 წუთი თუ გავიდა ეგრევე იმაშვებით ვაგებთ. ისინი არიან ჭერში დამალულები. აქ არ გავიაროთ. რამდენი რაღაცები აქვთ იმ დაყენებული. თითქმის შევიყვანეთ ისა. აი იმას ავაჭედებთ ესე. რასაც გაიქცა. Get play of the game. ეს გავიდა პირველ ადგილას. მე რომ მომკლა მაშინ. მეორეც მომკლა მაშინ, ნახე. ჩვენ ის დავალაიქებთ. ლეველებს მოგმატა და წავიდეთ მესამე რაუნდი. ისე ვისკაცი ავიღოთ. სპრო დაგვეხმარება რომ ბევრი კაცი მოკლათ. ავიღოთ ისე ეს. წავედით. ახლა იმედია დაცვა. არა, ისევა დაკა. ზე ძალიან ბევრს ისვრის მაგრამ აი ეს აქ მაგარი. აი ეს ხელს რომ მომატებს შენ მეგობრებს ეგ მომწონს ძალიან. და სისწრაფეც ძალიან კარგი აქ. ან კედლებზე ათის გვერდსაულის ესე ბა ესე შეუძლია იმიტომ რომ დაბლა ის
როლიკების პონტი აქ. ეს მაგარი როჟაა კიდე. ახლა მხალათო პაუ. სტატუჩ. პოლემიოტი დაუდია იმას. I'm just getting started. მაგათ კიდე ფრთხილად უნდა მიყოთ ჩვენ. ეს რაღაც არ უნდა მივიდეთ. ეს მაგრამ იმდენი გვისვრის რომ ესო ვერც ვასწრებ რომ მოკლოს. თითქმის არავინ არ მოდის დასახმარებლად. ისინი არ უშვებენ და მე ზღან კარგად მივედი მანდ. რაც შეიძლება ეგრე უნდა მივიდეთ ჩვენც, იმიტომ რომ იქ ერთი ორია კონტროლებს და აქ ძალიან ბევრი. Тебя контролируешь, Марто. Кэни, ау, ორი ერთია то. ეს ვერც შემოდის ეგ. Иди, иди, მოკალი. Dragon. Так, дойси. Ის თავარი გამოიყენა. Zerfata mets makis tovari da mets gamoveqenib. Erti vigatsa ukon vida imat gidas. Nice. Eset miwa qolet set. Modit aba. Akhla ukve avigit da zavedit beze. Ты адисе мот сюда. Оу. Акуке. Сота цнелия ро ак шевидет ჩვენ. Се адвилат, მაგრამ კიდა ჩვენ კი რაღაც კარგად მივდივარ ჩვენ. ბი
როგორც წავედით, ისე უნდა წავედით, ჩუმად რომ ვერ გაიგონა მათმა. აუ! ამან თავი ქონა ჩართული და სად გამეჩითა წინ. არა უშავს. თავია აუ. დავიპყრეთ და დაგვჭა B. მე ცოტა ძნელი არის, მაგრამ რაღაც და ავიღოთ. ცოტა აღებულია B. ვეცდები შორიდან გავანადგო. Ты не несло да это. Что-то агибулия да. Что-то закиди ру авиот. Оу, шени, цран. ცოტა ჰქონდა იმ შილდოსას დარჩენილი რომ მომეკლა და დამიშვის ეგრე. წავიდე, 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 როგორც გავაკეთეთ. ცერ დავიჭირე რა. ძალიან ბევრები არიან ერთ ადგილას. მაგრამ იცავენ თან. ის ჩამერთოს და თითქმის ყველას მოკლავიქ. ყველა დგას და დავაწები და გავაქრობ. ნახე უკნიდან ამიპარული ძალიან მომეწონა ეგა. წავიდეთ აღარ მაგასთან. მიეხმაროთ. ერთი მოკალით იქიდან. ცოტა გადაგჭირო. ის ჩამერთოს და ეგრე აღვორთქლებ. აუჩიც გავკეთე. ჩაგვერთო. აი მოკალით. აუ, იმან დამაძინა ისეთი რაღაც მესროლა და აღარ ვთქებოდი ფეხზე. ამათმა იხელეს რა და მოკლეს. არა არა, უშოს ხო გავიყოლე ორი. როგორც რაღაც წავიდით უფრო. თან ისიც სწრაფად მიდის ახლა. მე რომ აქეს ჩართული. იმას ბოლოს მოუხეთ რა უნდა. მოხდი. აუ, იქიდან უკნიდან დამიშვეს. არა, უშოს ვაგებთ. სპეი უნდა დავიპროთ. სრაფად, სრაფად, სრაფად.
როგორც შემიძლია ისე მივდივარ მარტო მე ხორ ვითამაშიfara. ისინი სულ წინიდან მიდიან, არც იციან როგორ უნდა მივიდნენ. Yes. ორი მოგება და ერთი წაგება. მეგობრებო, დღეს ეს ვიდეო ამით დასასრულს მივახლობ და თუ მოგეწონათ, დალაიქეთ და subscribe-ით და აბა შემდეგ ვიდეომდე. კარგად.